მინდა გითხრათ და განახლოთ, თუ როგორ აფასებს ომის ვეტერანებს ჩვენი ხელისუფლება ყოფილის და დღევანდელი ხელისუფლებაც. ეს არის ჩემი ვეტერანის მოწმობა, როგორც ომის მონაწილე. ეს კი არის ჩემი საპენსიო ბარათი. ახლა ჩვენ ვიმყოფებით რიგეთი ბანკის აპარატთან, სადაც ვეცდები თანხის გამოტანას. ჩაირიცხა ვეტერანის პენსია და მინდა განახოთ, თუ როგორ გვაფასებენ ვეტერანებს. ვეტერანებზე არის, როგორც მოგეხსენებათ, 22 ლარი ომის ვეტერანებზე. ესე იგი 22 ლარიც არ დამერიცხა, ეს 21 და 53 თეთრი, რისი ჩამომაჭრეს ეს 47 თეთრი არ ვიცი. და ახლა ჩვენ გავაგრძელებთ ოპერაციას, ესე იგი ლარის გატანა. აბატონო, ესე იგი 21 ლარს ვერ გამოვიტანთ, ვერც 21 ნახევარს ვერ გამოვიტანთ. უნდა გამოვიტანოთ, იმიტომ რომ ლარიანებს არ იძლება არც 2 ლარს, არც 1 ლარს, ამიტომ უნდა დავაჭიროთ 20 ლარს. რა ბატონო, დავაჭიროთ 20 ლარს. ესე იგი ფიქრის გარეშე. ეს არის 20 ლარი, ესე იგი ლარნახევარი კიდევ აიტისაც ამათას აღენზიყო, იმასაც არ მაძლებს. ასე გაფასებს ჩვენი ხელისუფლება, ბატონო. კარგად ჯანდებოდეთ.